ჯანჯალი არის უფრო ერეკლეს ეპოქის დროინდელი, რკინის დეტალებით და ბაჯაღლო ოქროს ზარნიშით. ანუ ყვითელი რაც არის ოქრო. ყვითელი რაც არის ოქრო, არის მცენარეული ორნამენტები, ხოხბები, გვრიტები და აი ესე არის ღრმა გრავირებაა გაკეთებული. ანუ ეს ზვალი თქვენი დამუშავებულია, ქარქაში გაკეთებული კი, აბსოლუტურად ყველაფერი ერთ-ერთი პირი არის ზაგატოვკა, ესე რომ ვთქვათ, ნახევარფაბრიკატი გავაჭედინე ერთ-ერთ ძალიან მაგარ დამასკოს სპეციალისტს. საქართველოში თუ იქ? არა, ეს არის ტულაში გაჭედილი წლების წინ. უბრალოდ მედო ეს ჩემი დაკვეთით აი ეს ფორმა გამიკეთა. არა, ეს რაღაცა ეხლა რო უყურებ უშუალო ფორმა აქვს რაღაც. როგორ? აი უჩვეულო ფორმა აქვს, პირდაპირ იმას ეს არის მე სატევარი, განიცადა რა თქმა უნდა თავისი განვითარება და მე-18 საუკუნეში იყო ესეთი ფორმები. მე-19-ს დასაწყისში და მერე უკვე აი აქ აი ეს მახვილის ფორმა შეიცვალა უფრო რაღაც სხვანაირი ფორმით რა. სწორია და მერე მიდის უკვე წვერზე, ხო? აბა ერთი ხელში დავიჭირო. ახლო ნახეთ. ხანჯალი არის აი ცა ფონიც რო შავი იყოს, აი ესე. აი ეს.